გამარჯობა. დღეს მინდა გაგიზიაროთ ვიდეო, სადაც გაჩვენებთ თუ როგორ გავაკეთე ესპანეთში მონატრებული ნადუღი. პრინციპში ეს არის რიკოტა, იგივე რეკესონი, ნუ რომელიც ჩვენს ენაზე ნადუღის მსგავსია. საქართველოში მას უფრო აკეთებენ ყველის შრატისგან, მაგრამ მე დღეს ჩვეულებრივი მაღაზიის რძისგან გავაკეთებ. Მოსამზადებლად დაგჭირდება რძე. Მე ამ შემთხვევაში ვიყენებ ლურჯ პასტერიზებულ ენტერას, თქვენ კარგია თუ გამოიყენებთ ფერმის რძეს. Ძმარი. Მე მაქვს ვაშლის ძმარი და დღეს ამით გავაკეთებ რეცეპტს. Შეგიძლიათ გამოიყენოთ ლიმონის წვენიც. Და სპეციალური საწური. Მაგრამ თუ თქვენ არ აქვთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი სუფთანაჭერი, რომელსაც არ აქვს დიდი ნახვრეტები. Ქვაბში მოვათავსებ 2 ლიტრ რძეს და დავდგამ დაბალ ცეცხლზე. Რიკოტა საიდუმლოება იმაშია, რომ რძე არ უნდა აგიდუღდეთ, ანუ უნდა მივიდეს ადუღებამდე. Ეს ყველაფერი თითითაც შეგვიძლია კარგად გავიგოთ, ანუ როდესაც კარგად გაცხელდება, შემდეგ ვიწყებთ აჭრის პროცესს. Თუ გექნებათ სამზარეულო სპეციალური თერმომეტრი, უნდა იყოს დაახლოებით 85 გრადუსი. 1 ლიტრ ძეზე მე ვიყენებ 3 სუფრის კოს ძმარს. ვინედან დღეს რიკოტას ვაკეთებთ 2 ლიტრი რძით, გამოვიყენებ 6 სუფრის კოს ძმარს. ჩავასხამთ ცხელ რძეში და მოურევთ დაახლოებით 5-7 წუთი დაბალ ცეცხლზე. როდესაც შეხედავთ, რომ უკვე კარგად აიჭრა, გამორთავთ და დაელოდებით გაგრილებას დაახლოებით 1 საათი. Შეგრილების შემდეგ გადაიტანეთ საწურზე და აქაც დაელოდეთ რამოდენიმე წუთი, რომ კარგად დაიწუროს, შეგიძლიათ ხელით მიაშველოთ. Შეაზავეთ სურვილისამებრ, მე ვიყენებ ჰიმალაის მარილს და პიტნას, რომელიც ყოველთვის მაქვს გაყინული. ჭადების გამოწყობაც მოასწარი და აი ისიც მონატრებული ქართული გემოები. Მოკლედ, ვინც არ ცხოვრობს საქართველოში და გენეტრებათ ნადუღი, ასე მხოლოდ 2 ინგრედიენტით შეგიძლიათ ადვილად გააკეთოთ და მოამზადოთ სახლის პირობებში. გემრიალად მირთვით, გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.